Vladimir Bedukadze, Belgium, მთავრობას პოლიტიკური თავშესაფარი ოფიციალურად სთხოვა. Ამასთან დაკავშირებით Bedukadze, მის ადვოკატთან ერთად პრესკონფერენცია გამართა. Დაცვის მხარეს ინფორმაციით სასამართლოში უცნობი პირის წინააღმდეგ სარჩელი შეტანას აპირებენ. Ამ განცხადებას დარბეში მყოფი მერე ვლადაძე გამოეხმაურა რომ მისი განცხადებით სარჩელი მიხეილ სააკაშვილის წინააღმდეგ უნდა შეიტანონ. Საპასუხოდ ადვოკატმა განმარტა რომ კანონმდებლობის მიხედვით სხვა სახელმწიფოს მეთაურის წინააღმდეგ სარჩელი შეტანა შეუძლებელია. Ამასთან Bedukadze მისი განაცხადა რომ მისი ადვოკატი ვერუზნულიყოფს მისი ოჯახის წევრების საქართველოდან გამგზავრების პროცესს ამ საკითხის მოსაგვარებლად ის უფლებამცველებს მიმართავს. მე ჩავმართეს აქ საბუთები, თვლი რომ ეს მოხდა ყველაფერი განცხადების შემდეგ, რასაც განაცხადებო სააკაშვილის წინააღმდეგ გრავაქსა ბელგიაში საქმეს. Ერთისთვის გამალობაში, ერთისთვის საკმაოდ გამალობაში გამოვიტანა მე ამ საქმე, მაგრამ თურმე აღმოჩნდა ეს კაცები მათქვეს. ამიტომ ამის შესაძლებლად წინააღმდეგ მე შევიდა. მათქვა რა წინააღმდეგ. ვის წინააღმდეგ? Ამ ადვოკატის წინააღმდეგ ეს არის მათქუარა. Არც ინაშვილს ვიცნობდი მანამდე მე და არც ამ ბლადაძეს ვიცნობდი. საერთოდ არ ვიცნობდი. მე ეს კაცი გამასწრულა აქ ფოფხაძე ჩამოვედი და მეთქვი რომ არ ღირდა ამ ადამიანის გაცნობა თუნდაც ამ ფაქტიდან. ახლა რა შეაწყობს ამ პრესკონფერენციის ჩაშლა? ვიცი რომ მე უნდა მიმაბან გარკვეულ პროცესებს. მე ვიცი რომ სააკაშვილის ბინძური ხერხები როგორია, ახლა აი ყველანაირად კი წავიდა თუ არ წავიდა, ახლა ეს ძალოფლებ მაინც დარჩა დღეს საქართველოში. ბედუკაძესთან მაგას არავითარი კავშირი არ იქნება. ეს ჩემი ადვოკატი არის, ეს ჩემი დაკირავებული ადვოკატი არის, რომელიც მივიყვანე ბედუკაძე და ჩავაბარე და გაეკეთებინა აბსოლუტურად მხოლოდ ბედუკაძის საქმე და ეს განცხადება რაც გააკეთა, მასაც არ ეკითხებოდა. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენ ქონდა მაღაზე რამოდენიმე ერთი თვის წინ დაახლოებით, მე უნდა სხვა ადვოკატი უნდა მეკირავებინა სააკაშვილის საქმესთან აღძრასთან დაკავშირებით. ადვოკატი ავიყვანე, სხვას მე არ ვიცნობდი, ეს არის ადვოკატი ჩემი მოძებნილი, როცა ბედუკაძის თხოვა დახმარება და მე სხვა ადვოკატი უბრალოდ არ ვიცოდი. ეხლა როცა არა გაქვს ფული დიდი და არა გაქვს შესაძლებლობები, აიყვან საშუალო დონის ადვოკატი.